Tulik za Kabuli din Sakartvelomde. Afganetchi mqopi qvela kartveli ukve samshobloshia. Kabulshi talibebis shesulidan zustat 7 dghe gavida soret. Amdenive mzime da sashishi dghebi gaiares kontraktorebma afganetchi. Samshobloshi mati usaptkhod dabruneba Sakartvelos partneri qveqnebis dakhmarebit mokherxda. Qveqane jamshi Sakartvelos 24-ma mokhalakem datova. Ღებულობდით ინფორმაციას, რომ თალიბები აპირებდნენ თვითონ ავღანეთის აღებას და უკან დაბრუნებას, რომ ესე ვთქვა უკან დაბრუნებას. Მაგრამ მოვლენების ესე განვითარებას ნამდვილად არ ველოდი. Თემო ოლიკაშვილი იმ 16 თაგანია, რომელიც ავღანეთიდან ახლახანს დაბრუნდა. Ერთი წლის მანძილზე სამხედრო მისიით ქაბულში მყოფ ქართველს კანადურ ბრიტანულ კომპანიაში მწვანე ზონის და სამხედრო ბაზის კონტროლი ევალებოდა. Mă pierdat în copilul de a fi terti cel mai. Am avut sănătate de a dati cu toane zona, toane zone controli, și să sule bis controli, o check pointe mi-o trebuie să dați cu voda. Zilita tehnicis, ma autotehnicis controli, da, asta e baza sus a trebuit, să dați ce ați scorobdit. Este cu Canadur Britanului companie. Polodros განვითარებული მოვლენები ავღანეთში მყოფი ქართველებისთვის საკმაოდ მოულოდნელი აღმოჩნდა. Თემო ელიკაშვილი ფიქრობს, რომ ავღანეთის ჯარი და ხელისუფლება საკმაოდ მალე დანებდა. Როცა ქაბული პანიკამ მოიცვა, თემო ამ დროს სამსახურში იმყოფებოდა. უსაფრთხო ადგილამდე მისვლა და სამშობლოში დაბრუნება ქართველებისთვის რამდენიმე ჯერზე გართულდა. Საფათ განვითარდა მოვლენები, საფათვე მოხდა თვითონ ადგილობრივ ავღანეთის შეიარაღებული ძალების მიერ იარაღის დათმობა. Ეს ისე სწრაფად განვითარდა მოვლენები, რომ ჩვენთვისაც მოულოდნელი იყო. Არ ველოდით, რომ ხელისუფლებაც ესე სწრაფად ჩაბარდებოდა. Ბლოკირებული იყო ყველა გზა, გაჭირდა გზა ადგილამდე, უსაფრთხო ადგილამდე მისვლა. Ადამიანი, რომელიც ქაბულში 3 წლის განმავლობაში კონტრაქტორად მუშაობდა, პავლე მიკელაძეა. Ის ავღანეთში თალიბების დაბრუნების პირველ წუთებს იხსენებს და ყვება, რომ ქალაქი ქაოსმა მოიცვა. Savali gzebi ki chai khelga. Pirlat Talibantan shekhvedrisas matvis agresia ar sheumchnevia. Kartveli kontraktori tanamemamuleebtan ertat samshoblosi dges guian ghamit dabruda. Nu mushaovdi 3 tselia uqe kanadur kompaniashi gardavortshi. Zirtadi chven movaleba iqo khachembira da chem iqo supervisorevi qave security gardebis. Mosakhleoba zalyan sheshnebuli iqo da aeria da suli khaosi iqo. Ai es gzebi sadats biche mushaovdi da akhlo 1:30 savali iqo metera chveni bazdan. Ai es gza moundat sadats 7 saati. Ავღანეთიდან საქართველოს მოქალაქეები რამდენიმე ეტაპად გამოიყვანეს. Ფორმულამ გაავრცელა ევაკუაციის კადრებიც, რომელიც ასახავს, თუ როგორ ხდება სახიფათო ზონიდან ხალხის გაყვანა. ესე ბიკეთებს თალიბანი ევაკუაციას. Ხალხი იყო გეითან და დადგნენ თალიბები წინ, რომ არავინ არ გადმოვიდეს ეხლა და ხელი არ შეგვიშალონ ბაზაზე შესვლაში. Mas შემდეგ, რაც ავღანეთის დედაქალაქი თალიბანმა დაიკავა, ქვეყანა საქართველოს 24-მა მოქალაქემ დატოვა.